როგორ მოხდა მიტოვებული სოფელი საკონკურსო პროგრამაში და ზოგადად რამდენად მნიშვნელოვანია ასეთი დონის ფესტივალში საქართველოს მონაწილეობა? Madlova interesistvis, ce că țuieni animațiuri filmi mitovebuli sofeli, gagzavnili ikna sa konkurso programmaši da sheircha 3000 filmidan 95 qveqnidan iqo tsardgenili filmebi da sasiharuloa ro tsels meoret brundeba studia Quali kinotsentr Abkhazetan da eronul kinotsentrtan ertad am prestijul festivalze. Ჩვენ 2016-ში ქონდა პირველი ფილმი ჯიბის კაცი წარდგენილი და წელს უკვე ესე მეორედ დაუბრუნდით, საიუბილეო წელი იყო. აი თქვენ ზუსტად აჩვენეთ კადრები ჩვენი მისალოც ესეთი ჩრდილების თეატრის და კინოცენტრი აფხაზეთის და სტუდია კვალის მიერ შექმნილი ვიდეორგოლი, ეს არის 60 წლისადმი იუბილეისადმი მიძღვნილი ვიდეო, რომელიც გაუგზავნეთ და იყო ნაჩვენები ანესის ფესტივალის დღემდე არის მის საიუბილეო გვერდზე. Და უფრო მეტი მინდა გავიგო თავად ამ ანიმაციური ფილმის შესახებ, რომელიც საკონკურსო პროგრამაში მოხდა. ცნობილია, რომ მსოფლიო პრემიერა იაპონიაში გაიმართა ჰოკაიდო საერთაშორისო კინოფესტივალზე. რამდენია ქრონომეტრაჟი და როგორია შექმნის ისტორია ამ ანიმაციური ფილმის? Cronometrajul are 14 წუთი, რეჟისორი არის დებიუტანტი ანიმაციაში Mariam Kapanadze, რომელიც ასევე ჩრდილების თეატრ ბუდროგანას მსახიობი არის და მან ეს იდეა მოიტანა სტუდია კვალში, სადაც შემდგომ ჩვენი გუნდი დაეხმარა ამ იდეის რეალიზებაში. 2017 წელს ეროვნულმა კინოცენტრმა დაგვიფინანსა პროექტის განვითარება და ჩვენს სტუდიას გუნდს შემოვერთა ძალიან საინტერესო მხატვარი ირაკლი თოკლიკიშვილი, რომელმაც ძალიან საინტერესო გრაფიკა და ფაქტურად ფერწერული ნამუშევრები შექმნა ამ ფილმისთვის. დაახლოებით 24 ფონი დაიხატა და ესე იგი, რაც შეეხება იაპონიის ფესტივალს ჰოკაიდოს, ჩვენი პრემიერა გაიმართა სწორედ იქ ნიუჩიტოზე ანიმაციურ ფესტივალზე. Და აი ზუსტად ამ მომენტში დღეს იაპონიის საელჩოში საქართველოში გადმოცემენ ჩვენს გუნდს იაპონიის ელჩი აი ამ ჯილდოს, რაც იქ მივიღეთ. ეს არის იაპონიის საგარეო საქმეთა სამინისტროს ჯილდო, რომელიც ამ პანდემიის გამო, რა თქმა უნდა, ვერ წავედით ფესტივალზე და გამოგვიგზავნეს და ეხლა ზუსტად ღონისძიება ტარდება აი ამ წუთებში იაპონიის საელჩოში. და იაპონიდან მინდა კვლავ დაუბრუნდე საფრანგეთს და ანსის ფესტივალს. რა შედეგებით დაბრუნდით? როგორც ვიცი, ვირტუალური პავილიონიც იყო იქ საქართველოსი მოწყობილი. რამდენად დიდი ინტერესი გამოიწვია ქართულმა ანიმაციამ იქაურ კინომწარმოებლებში, ასე ვთქვათ? Ისე ორი წლის წინ დაავარსა საქართველოს ანიმატორთა ასოციაცია და წელს ეროვნულ კინოცენტრთან ერთად ასოციაციამ ჩაატარა ქართული ანიმაციის პავილიონი, რისთვისაც ძალიან საფუძვლიანად მოვემზადეთ, შევქმენით ვიდეორგოლები ან ქართველი ანიმატორების, დაახლოებით 30-მდე ანიმატორმა მიიღო მონაწილეობა, ასევე შევქმენით კატალოგი ქართული ანიმაციური პროექტების და ჩატარდა დაახლოებით 40-მდე შეხვედრა, სადაც წარმოდგენდით ქართველი ანიმატორების ნამუშევრებს. პროექტები იქნებოდა თუ დამთავრებული ფილმები. ინტერესი, რა თქმა უნდა, დიდი არის, როცა კონკურსში არის ნამუშევარი, უკვე ცნობადობა ძალიან იზრდება ქვეყნის. ეს არამარტო ჩვენი სტუდიის წარმატება არის, თქვა ანესის ფესტივალის კონკურსში მონაწილეობის მიღება, არა მთელი ქართული ანიმაციური ინდუსტრიის. Მარიამ, ზოგადად მინდა გკითხოთ, რა ეტაპზეა ამჟამად ქართული ანიმაციის წარმოება და რა პოტენციალი აქვთ ქართველ რეჟისორებს, რა თქმა უნდა, ანიმაციის მიმართულებით? ჩემის აზრით ვფიქრობ, რომ დიდი პოტენციალი არის, სწორედ ამან მიმიძგა იმისათვის, რომ შეგვექმნა ეს ქართულ ანიმატორთა ასოციაცია, რომლის დონორიც არის USAID-ის ეკონომიკური უსაფრთხოების პროგრამა და ესე იგი დიდი წყვეტა როცა იყო 90-იან წლებში, პატარ-პატარა სტუდიები შეიქმნა და ჩვენ ვცდილობთ ამ მათ გაერთიანებას, რაღაც ერთი სივრცე შევქმნით და ხელს უწყობთ
proiectebis gamitarebashi, tsnobadobis gamitarebashi, uke 2 tseli aris, sva-sva ghonizdiebs vatarebt da vtsdilob popularizatsia gauciot kartul animatsias da aseve industria ganmavitarot chveni mekveqanashi. Da, bolos mi-a kithot rahardi obtanaris, dacă aș fi rabuli, animații scadareba, dar am denat aris imis șansirom, investorii da interesez cartul animația și gargoul investiții și a debit. Harcii, ratmul de patara araris, mă gândesc în nebat, robot cinematografii, araris, iapi, siam, neba, iapi, helom, neba, sau tot. Da, picrop, investor, abiștiți, mă gândi, umtauresi araris, ro, animații, un film, în scansa cu trebuie să bașo film, bașo rasat su urban. Deci, mă gândi, odată de investiția, ce ani cu agnis, mimart, din radgan, ahal taubar, tu proharis, hian, sa bașo animații, ur filmul de Kaiser de Barat, ma unda este cea ni mama vali, amaze nicneva da mokite boli, ca. Cardam isa comercial tal sa se resistat, investitorul bistu sa interesa unda e gos, radgan animatorul filmul s-a altis mokueba, tocat igive gmire bisa tamasho bisek, nat tocat ansat smis mai sura bisa, nu economiul ritual sa se resistat, zan sa interesa dom, sop. Și mire boli practica aris, seriale bistu, didi animațiuri filme bist, aise, gerzo investiție bistu.